როგორც ჩანს, ეგვიპტე იემენისთვის კარგი მაგალითი აღმოჩნდა. მალე მიხელ სააკაშვილს 200 მილიონ დოლარად ღირებული ბოინგი ეყოლება. ცნობას ამის შესახებ ახალი მემარჯვენეები ავრცელებენ. დავით გამყრელიძის განცხადებით, ინფორმაცია მათ ამ კომპანიისგან მოიპოვეს, რომელიც ამ მარკისა და მოდელის თვითმფრინავების რეალიზაციას ეწევა. გამყრელიძე ამბობს, რომ შეკვეთა კომპანიას უკვე მიღებული აქვს, როგორ გამოიყურება სუპერ თანამედროვე ხომალდი ბოინგი 787 შეგიძლიათ საღამოს 9 საათზე მთავარ გამოშვებაში ნახოთ. Საუბარია ბოლო მოდელზე, ბოინგის, ბოინგ 787-ზე, ოღონდ ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო კომპლექტაციით, რომელიც იქნება აღჭურვილი ალბათ საძინებლებით, სპეციალური კაბინეტებით და ასე შემდეგ, და რომელიც უნდა მოემსახუროს მიხეილ სააკაშვილის ფრენებს ოკეანის გაღმა.